გამარჯობა მეგობრებო. დღეს ძალიან კარგია მინდია, მიმყავს ბავშვები დაჩაზე. როლიკებით, ბურთით, ბამბიქტონით. გვინდა და თავიდან ორი ბურთი, არა უფრო. ორი ბურთის წამოღება უნდა და გარე. ბავშვებო, გინდათ საქანელებზე? ძოგლი დგას. საქანელებზე გინდათ? არა, არ გვინდა მთაში, არა. სკვერში არ გინდათ დე? რა? სკვერში გინდათ თუ არა? არა, წამოვიდე. აუ, კაი წამო. მერე უკანა გზაზე მაღაზიაში უნდა წავიდეთ. რა იყო დე შენ ფული არ წამოიღე. რისი ფული დე? მაღაზიაში რომ ხვალე წავალ დედა კიდე. ხვალ არა. ხვალეც გაგიყვან გარეთ. ხვალ უკვე მესადინეობა. რატო ცოტა ხანი გარეთ გავიდეთ და მერე ვიმეცადინოთ. დღესაც უნდა ვიმეცადინოთ. დილიდანვე ხო არ დაიწყებთ ეგრევე. ძალიან კარგია მინდია. დებილობა შენი აზრით რომ გავიტყე რა გავაკეთე. არა. აი ბონობდი რაღაც. აი ცოტა ბავშვები. ნელა ნელა ძაღლებს. 500 რაღაცამდე წერ ციფრებს. უაზროდ ციფრებს წერდა მხოლოდ. ხო, უბრალოდ. რა? არაფერისო. რა? არაფერი კაცო. წადით აბა. ხო და თემო კაუ ოღონდ დაუკაკუნე. ერთიდან 500 რაღაცამდე ავედი უკვე და ვაგრძელებ. და დედა იძახის გაჩერე რა დებილობას აკეთებ. უაზრობებს წერდი, ძალიან უაზრობებს. გინესის წიგნში მინდა შევიდე. ხო. თემუკა საით? უცებ მეგონა მაგრამ. მეც მეგონა მეთქი აქეთ ხო არ მოდის რამე. სკოლიდან ჩვენთან ჩანს ხოლმე მატარებელი რომ იცი? რაო დე? თან ჯებიდან გამოჩნდება ხო? მატარებელი მიდის ხოლმე ბალკონიდან. სალომეც მოვა მერე აქეთ. ბალკონიდან ჩანს. ბალკონიდან. დედა დამცხა უკვე. ხან ცივა, ხან ცხელა, ესე იგი როგორი უმადურები ვართ. ეს ხალხი. დე ნახე რამდენი ადუვანჩიკებია. აბა მოდი მოტრიალდი დაუბერე. მილენა ჟლანია. თემუკა მოდი არ გინდა? უი! ეხლა მე. აბა ეხლა შენ. ჩაიფიქრე რამე. ჰა, ჩაიფიქრე. გვაქვს ეს ბალეჩკა რაღაც. ჩაიფიქრე? და 1 2 3. ჰა! ყოჩაღ! ე, რა კარგია! სადამდე ისროლე გოგო შენი ტუფლები? აა, ლახტი ძაფის მაგი. უყურე, ძაფის არ მჭირდება, უყურე. არ ჩამოვარდე. მაგა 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 ლეილა. მე ბრასლეტი მაქვს მე. ყოჩაღ, ვაიმე აქ როგორი სუნებია, როგორი. დე იცი აუ რა აბა? სალომე და კამილა წინა ზაფხულს აღარ მახსოვს ზაფხული იყო თუ ზამთარი, მაგრამ სოფელში აი ესე დიდი ჯოხებით ბალახიანი დადიოდნენ და მღეროდნენ. დონა მაგა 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 ლეილა. იცი მახსოვს დედა. სოფელში ჩავალ მალე რა რატოა ესე ბუნდოვნად? დე მალე ჩემი დაბადების დღეა, მალე სოფელში ჩავალ რა მაგარია. უკვე მზე ხო, მაგარია. კიდე ვიცეკვებთ დონა მაჰალა. ვიცე გვაქვს კონცერტი თუ აბა ეხლა ვნახოთ. აა ეხლა დაიჭირა ფოკუსი კარგად ლამაზად. აბა ეხლა ვნახოთ. აი ეხლა ძალიან კარგად ჩანს. აბა კიდე გავადიდოთ. ვინ უფრო ვაუ. აი რაოდე? ზაფხულში კონცერტი თუ გავაკეთებთ. მართლა აი ეს ფშია. ესე ვერ ავირჩევ დედა, ყველა გვიყვარხართ და ყველა ჩვენთვის დედიკოებისთვის ყველა პირველები ხართ ეხლა როგორ ავირჩიოთ? ესე მაშინ უცხოებს უნდა ჰკითხო, უცხოებს უნდა ჰკითხო მართლა. მარის? არა, დე, საერთოდ უცხოებს. მარისაც ისე უყვარხართ, როგორც ჩვეულებრივი დაიკოები დე. ამიტომ მარისთვისაც ძნელი იქნება ამორჩევა. ასე რომ არ გამოვა. გამოვა, აი ეს პატარა ლურჯი ყვავილები ისევ გამოჩნდა ნახე. ანუ მართლა ვიცი ლურჯი ყვავილები. ხო. ვიცი ხო. რა? პატარა ლურჯი ყვავილები ისევ გამოჩნდა. მიტარჟებული. ხო. აბა ეს ვარდისფერისიც ვნახოთ. მოიცა. აი მე ესენიც როგორი ლამაზებია, აი პროსტა ვგიჟდები. ეგ რა არის, ვაშლის ხეა და თუ ატმი? ეს? არ ვიცი, გიული ბებოს კითხე. არ ვიცი. გიული დეიდა, ეს რისი ხეა? ო. აჰა. ერთი წუთით ემუქრე. განწიფებული ვერ ვნახე მაქვს, იმიტომ რომ ცვივა. აა. ისე გომშია. ხო, ფოთლებზე თითქოს მეც შევატყე რომ კომშია. ცეკვაზე. დაუმთავრდება და მოვა. კაია გაზაფხული ხო? ეხლა ვნახავ, მოიცა. აიმე რა ლამაზი. ტყემალი ის ნორმალური მომეა. მოქცე? იჭმევა უკვე ეს წესით. ჰა, აბა, რა ვიცი, ჰა, მოიგიჟე. პატარა რატოა ტრადიციული უნდა იყოს. გაიზრდება დედა, ჯერ არ გაიზარდა. ხო, ნუ ეს იჭმევა? ხო, უკვე იჭმევა, მაგრამ არ იქნება ჯერ გემრიელი მაინც და მაინც. არაფრის გამო არ აქვს, ჯერ არ ვარ გა. ეგეთი დრო. ყველაზე მეტად ზაფხული გიყვარს ზამთარი, შემოდგომა თუ გაზაფხული? არა, დე, ესეთი არ არის მთლად, არა უშავს, მაგრამ ჯერ უნდა გაიზარდოს. მე გაზაფხული და ზაფხული ყველაზე კარგი დროა. კამილა, სად გიპოვის ყველაზე კარგს? არა. გინდა გასინჯო? გავსინჯე უკვე. არ ვარ გა ჯერ მაინც და მაინც. აუ დედა, ნუ ყვირი ხარ. ნაუშნიკებს მომცე. კი. მომეცი რა და შენ ტელეფონზე ჩამო. მოკლედ ლამაზად ყვავის. აი ამ სილამაზეს რა ჯობია. ი, ჩამოცვიოდა ყველაფერი. და შეიძლება ესე ვიარო ცოტა ხანი. ცოტა ხანი შეიძლება. აი მე ამას რა ლამაზი ყვავილები აქვს რა. Очень красиво. რაო რაო? რაო რაო რაო? აი მე ეს გადარეული ბავშვი. გადარეულო? ჰა. და ეს ბალახები გაკრია ფეხებზე. წინ წინ. არა უშავს. არა უშავს? მოდი დედა გეთამაშო ბამბიქ აი. კამი. კამი, კამი, მოდი გეთამაშო. აღარ მოგცემ. მოდი, უნდა მოგიგო, მოდი. დაიჭირეთ. დაიჭირეთ. არ მოგცემ. მოდი, მე უნდა მოგიგო ერთი კარგად. შენ მომიგებ? მოდი აბა. დაიჭირე. ესროლე. კამერას არ მოხდე. მოდი, არა უშავს. აბა, აგერ არის. მძიმე რაღაცეები მინდა. ცაცია ხელით არ გამომდის კარგად, მაგრამ არა უშავს. მძიმე რაღაც. კიდე, კიდე, კიდე. აი ეგ დავადოთ. არა უშავს, დედა ითამაშოს. აბა წავიდა ერთი, ორი. მოდი აქეთკენ დადექი. აქეთკენ დადექი. იქითკენ არ შეგიშლის. არა, დედა არ შეგიშლის. აა, ძირს ნუ ისვრი დედა. ცოტა ზემოთ, აი, აგდე და მერე ისე მეც გადამივარდა. ესე იგი, ეს ბავშვები ხანდახან ისე იქცევიან. თითქოს ჩაკეტილები იყვნენ და გამოიქცნენ და აი ადამიანი რო გამოიქცევა და ყველაფერს რო ეტაკება და რო ყველაფერი რო უკვირს. აი ამათ უყურეთ. კამილა სად არის? სახელოსნოში. კამილა სახელოსნოში რას ეძებს ღმერთმა იცის. ჩაქუჩს. ეს რაღაცა ხმრები, როგორც სხვა ეძახი. ფიცრებს აგდებს. აი უყურე. კამილა რა შურება, იმასაც შევხედოთ არ ვიცი. მაგრამ ესე იგი რაღაცა საქმიანობენ ისე, თითქოს ვიღაცამ დაავალა და დიდი ფული გადაუხადა. სამივეს. აბა ეს რას აკეთებს აქ ვნახოთ. დე რას აკეთებ აქ? ორი ლუსმანი იპოვე, ეგ ძალიან დიდებია დედა თქვენთვის. აი ხო და დიდები გვინდა, ანუ ვერ ჩაიჩენდება მასე. ისინი ხო დიდებია და დოსკები გვინდა რომ გადავიდეთ ერთმანეთზე, ისე რომ ჩავჭიდეთ და. დედა, ესე იგი. ანუ და გამოაქვს. ესე იგი. так, დედა მე ხმარი ჩაქუჩის პოვნაში. ჩაქუჩი გინდა გიპოვოთ? ჩაქუჩი, ჩაქუჩი. მერე რო არ მომწონს მე ეს თქვენი დვიჟენიები, არ იცი? ნალა. რამე რო არ იტკინოთ. შენ მე შინია რამე არ იტკინოთ. ჩვენ მოგწონს. თქვენ რომ მოგწონთ მე ვიცი. რაც მთავარია. ჩაქუჩი წესით აქ სადღაც უნდა იყოს. ჩემო კიდევ ვერ პოულობ. მე მანამ წავიტყე ბაიან სამი ნომას. სამი უკვე არ ვიცი რა დედა მე ვერ ვპოულობ. კაი წამოდი. ეხლა კაი ჩაქუჩი არა, მაგრამ ესენი მინდა. კაი წაიღე. რა მაჩა კიდე უნდა ვიპოვო. გეყოფა მაგ სამი ლუსმანი, აგერ თემუკამ კიდე იპოვა რაღაცა ფიცრები ლუსმები და მაქედან აიღეთ, მოდი. აუ ხო. კიდე ისინი. ბომბოლა ცაქალი, ბომბოლა. ბომბორიკო. ბომბორა. აგერ აქ არის ბომბორიკო. როგორ ახარ ბომბორ? როგორ ახარ? ბომბორაც აქ არის და მაიკიც აქ არის. მაიკიც აქ არის. მაიკი დაბერდა. აი, მზე დაიმალა და აგრილდა ეგრევე. ეგრევე აგრილდა. დედა, ამათ უყურეთ ახლა. დე გავიკაწრე. აბა მოჩვენე. ცოტათი. ვიცოდი რომ ეგრე იქნება და კაი ეგ ციცქნი სადა უშავს. თემუკა ცოტა ხანი სხვასაც მიეცი თემკუ. ხო და უნდა გამღუნოს, არ გადმოდის. არ გადმოდის კამილა იგებ, არ გადმოდის. ცოტა ხანი დედი. ყველასაც მიეცი. შენ სხვა რამე იპოვე მანამდე კიდე. იპოვე! იპოვე. ყოჩაღ რამდენი ლუსმანი გაქვს? აი აქ ჩაქუჩი მე სამი კამილამ მოიტანა, სამი გადმოვაჭედე. დე, თვალში არ იტაკო, თავი აწიე. იპოვეთ ჩაქუჩი? არა. ნუ სვალი არ დაგრჩეთ ბებო მანქანა. მანქანა რომ შემოიყვანო, პარკინგში მოუტყუებათ. ეგ აიგე. აი, მაგ ხელა არა, არა, მაგ ხელა არა. მე მომეცი, მე ეგ ძალიან მომეცი. დიდია. გიტარი აქ დიდი თუ არა. ამ შენ იპოვე რა შენ ჩემთვის ჩაქუჩი სად იპოვე? მოხვედი? დაიღალე. ჩემი მასწავლებლის დაბადების დღე იყო და რომლის? ბიჭის დათოს დაბადების დღე იყო და იმ გოგოებმა ტორტი უყიდეს და მიულოცეს ერთად. აჰა. და ბოლოს კიდე ყველა ტორტი ვჭამეთ, ამ დროს ტორტი არ მიყვარს და ყველა ჭამდა. ყველა ჭამდა შენს გარდა. ჭამდა ჩემს გარდა. ოხ, სალომე. არ ჭამდა ბებო, სირცხვილია შენც უნდა შეჭამო რაღაცა გასინჯობა. წვენი დავნიე. გასინჯობა იცა. წვენი დავნიე. ო, კარგია. კიდე კაი მოგეწონა წვენი. წვენი კარგია. წვენი რო დადიე კარგია, მაგრამ ისიც უნდა გასინჯო. სალომე. სხვებსაც არ უნდოდა ჭამა. აბა რა იპოვეთ, აბა? ამხელა ჭია. თემუკა მოიცა მაჩვენე. აა ეს სტრიკოზა და სტრიკოზა. აბა მაჩვენე, მაჩვენე. ჭია სტრიკოზა. თემუკა არ შეიძლება ეგრე. მოდი აბა. აცა დედ გაფრინდება. სტრიკოზა или კუზნეჩიკი. ეგ არაფერი დედ არ მოკლათ რა ცოდოა. ეგ არაფერი რა მოხდა? ტომა იცი. მერე თავისთვის დახტის აგერ ბალახში. იყოს, იყოს, არაფერი არ უკვე. ამბავი. გაანებებ თემუკა. კარგი რა სალომე. სალომე, ბალახში ეგეთები შეიძლება იცი რამდენი იყოს? არაფერს. ეგ არაფერს არ გიზავს. გაფრინავენ დიდი ამბავი. Она не кусачая и ничего с тобой не будет. სტრიკოზა не კუსაჩაია. აი ჩვეულებრივად ფოთოლი რო დაგაჯდება ზედ რო დაგივარდება მხარზე ეგრეა, მეტი არაფერს არ გიზავს. იცი როგორ არის? დახტება და განა იქვე დაჯდება, გადახტება ისევ. ზედ კი არ დაგაჯდება ერთი საათი. შენს გარდა ყველას აქ. სტროიმატერიალის ფირმა. ის ძალიან ძველებია, მე არ გავიკეთებ მებელს, ძალიან ძველებია. აა, მაშინ სალომე არ არა. ის ფეჩეტკები მამ იტანეს ბაგიდან. წადი მანამდე გაეგზავნე ბებოს მაღაზიაში. მაღაზიაში რატომ მიდის? რა უნდა? Порошок. Стиральный порошок. Я не знаю, какой брать. Она тебе скажет. აუ, ტელეფონიც გაიყოლე და იქიდან უთხარი ფასები, თუ გინდა. იქიდან დაურეკე და უთხარი. ანგარიშზე გაქვს? ბებო, რა ვიყიდა მაღაზიაში? ხო, მა. ბებო, რა ვიყიდა მაღაზიაში წავალ? ხო, ბანე წავალ. დე, არ შეგერჭოს მილენა რამე. ლურსმენს მოერიდეთ. მერე ამ ყველაფერს რო დაამთავრებთ, ერთ ადგილას ყველაფერი დაალაგეთ. აქ არ დატოვოთ. არა, სახლს რო ავაშენებთ, სახლს დავტოვებთ. თემუკა მან დააშენეთ რა, აი მან. არ დავსვლით. აქ ძალიან გადმოფინეთ, მან დააშენეთ. მერე არ დავსვლით. გავიგე დედა, მაგრამ თემუკა, მან დააშენეთ მან. Здесь машина будет останавливаться და ადგილი არ იქნება. კარგი, ავაშენოთ აქ რა მნიშვნელობა. ხო, აი იქ, აი იქ. ნახე რამდენი ადგილია. თან აქამდე მოთრევა გიწევს. აქამდე, ხო, მან, ცოტა იქით, ცოტა იქით. არა, მან უსწორმასწორობაა უბრალოდ. კარგი, ხო, მან დააშენეთ. უბრალოდ აქამდე მოთრევა გიჭირთ და იქ კიდე ყველაფერი მანდ არის. ყველა ტოტები ტოჩკაში ჩადეთ. ჩემ კუკამა კი. ამათ მე თვითონ წავიღებ და იცი. მილა არ იტკინო არაფერი. დე, პირდაღებული შემომხედავ თუ ავაშენებ. ხო, აბა რა, ძალიან გამიკვირდება. ავაშენებ. აი, იმიტომ გითხარით, ცოტა ისეთი შარვლები ჩაიცვით, რომელიც არ დაგენანებათ მეთქი, ეხლა ვიდე. მენანება. მიხდება? კი. აქეთ ვაშენებ. ეს არ რას იშენებ? აქეთ ვაშენებ. რატომ? იქ ცოტა. მანქანა აქ ლურსმანი რო დაგრჩებათ, მანქანას მერე პაკრიშკა გაუსკდება. თემუკა, რაც გინდა აგერ მიიტანე უკვე ხელით. კარტა უნდა გაგატანო და ხო არ დამიკარგავ. აი ესე ის არის და დევიზი. ჯიბეში ჩაიდე და დაიკეტე. სხვა ფული არ გვაქვს. არა, არა, არ დავკარგავ. ვიცი რო დადიხარ შენ კარგი. დედა, დედა, რა დღეში არიან? დედა, რა მშენებლობა გაჩაღდა? აბა. რა მშენებლობა გაჩაღდა? ნაკლები ის ააშენებ. სახლს აშენებ. ხო, ვიცი. საიდან მოიტანე მართლა ფიცარები? თვალში არ იტაკო დედა. ვიპოვეთ. საიდან? იქიდან. მძიმეა თუ არა? აი, ძალიან მძიმე არა. მაგის მეტი რა არის? როგორ არის? დედა, როგორი ისა ენერგიულია თემუკა. მეორე რას გაბარებ? ტაჩკად მილე მოათრიე. ყველა შოკი ტაიდი კილონახევარიანი. კილონახევრიანი ტაიდი ვიყიდე. სუფთა სახლი. იმდენ უფრო იაფი იქნება იქ. რას იყო? კი, იყო აქციები, გუშინ რაღაც აქციები იყო. აი მილე მერე მე. ჩადე. დედა, დედა, როგორი მშენებლები ყავს, როგორი? როგორი მშენებლები ყავს? შემდეგს ჩვენ ვაკეთებთ მერე. შენ ისვენებ მანამდე? ვაკეთებთ, არ გესმის ყველა სახლია, ყველა ჩვენ ვაკეთებთ ამას. დედა, დედა, დედა. ვაკეთებთ ეს არის პოლი. იატაკი. როგორი აი ეგ აიღანა. მონდომებული ბავშვები ყავს. შეიძლება ცოტა მე ჩავარტე. გამხო ცოტა მე ჩავარტე. ეხლა რომ ეთქვა, წადით მეთქი რამე გააკეთეთ ან დაწერეთ ან წაიკითხეთ, მოიკლავდნენ თავს ტირილით. დედა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ხო, დავამაგებ ცოტას და მერე შენ როგორც გინდა ასე დადე. ხო, დედიკო, ერთად არ იჩხუბოთ, ბაჭი. ვერ ვიჭერ სწორად კარგად. მე დავიჭერ. თუ ვერ იჭერ, ანუ არ გამოგნეს. მილენა, ლურსმენთან ცოტა ასტაროჟნა დედა გეხვეწები, არაფერი არ შეგერჭოთ. სადაში დუქი ხო ჩაერთო. კარგი დე. Они все ржавые, мама, დედა არაფერი არ შეგერჭოს. есть, которые не ржавые. რეზინის ხელთათმანები სად წავიდა? ჩაიცვი რა ესენი არა, ის მეორე, მაგრები. მაგრები არ მქონდა. თემუკას ჰქონდა რომელი აგერ კამილას რო აქვს ეგეთები. თავიდანვე არ მეცოდა. ფეხშიც არსად არ შეგერჭოთ, ფეხქვეშაც კარგად იყურეთ, იცოდე, это очень опасно. ხო იცი დე?